მას რა დღეს ხდება რა ახსნა შეიძლება მოეძებნოს მას სამართლის ხელისუფლება ყავს საქართველოს ერთი ხელი ხელისუფლება ორგანიზებს ტიტუშკების აქციას მოყავს ეს ტიტუშკები მეორე ხელი გაორგანიზებს თითქოს რაღაც კორდონებს უნებს ვიცავენ და რაღაც გამოდიმას არ ვიცი მე ესეთ ხელისუფლება დამერწმუნეთ რომ განჭირულია მეგობრებო ეს ბევრჯერ გამომივლია გამოვა ივარიბაშვილი ივანიშვილი რაღაც განცხადებას გააკეთებენ და ორგანიზებენ ტიტუშკების მოვარნას გაყოფი ამ პოლიციას ასეციან მაინ არ ვიცი სამწუხაროდ ჩემთვის ყველაზე სამწუხარო ის არის რომ ხელისუფლება არ მასხარავდება მხოლოდ ასეთ ნაბიჯებით ასეთ ნაბიჯებით ქვეყანა ხდება დასაცინი და მე არ მინდა ჩემი საქართველო დასაცინი გახდეს მსოფლიო არენაზე